დილამშვიდობის ყველას გისურვებ ძალიან პოზიტიურ და მზიან და ნათელ პარასკევს. როგორც ვხედავ, რაღაც კითხვები გაქვთ, რაღაც არ გასვენებთ ხოდამ. Q&A გავაკეთოთ დღეს. Да, დღეს დღის მანძილზე როცა კი მოახერხებ, რამდენიმე შეკითხვას ავარჩევ და გავცემ პასუხებს. დღეს ამ მონაკვეთში რაღაც გარკვეული დრო მაქვს. შემდეგ ცოტა ხანი არ მოცლება, შემდეგ ისე მოცლება, შემდეგ ისე არ მოცლება და ასე შემდეგ. ხოდა მთელი დღის მანძილზე გადავანაწილებ და გაგცემთ კითხვებს. პასუხებს. იმედი მაქვს, კარგი დღე გაქვთ. ყველას. ხვათაშორის დღეს მივდივართ ამერიკის საკონსულოში. ნიტა რადგან არ არის ამერიკის მოქალაქე და ვიზას გაუვიდა და ნიტას ექნება დღეს ინტერვიუ და ნიტა იღებს ვიზას. რაც შემეხება მე, ჩემი ამერიკელი საუკეთესო მეგობარი აჩენს აპრილში ბავშვს და ძალიან უნდა რომ იქვიყო და მეც სავარაუდო დავიღებ ვიზას და წავალ იქ რამდენიმე კვირით. რაც შეხება საცხოვრებლად გადასვლას, ჯერ არ ვფიქრობ, თუმცა საბოლოო ჯამში მგონია რომ მაინც ამერიკაში წავალ. ხოდა ეგ მოხდება 2 წელიწადში. ჯერ არ ვაპირებ ნამდვილად, ჯერ აქ მოხდა ძალიან ბევრი საქმე, მაგრამ მგონია რომ მაინც იქით წავალ. აღონ ჯერ არ. ხოდა, რაც შეხება შენს შეკითხვას. I mean, why not? Maybe yes, maybe no. You just gotta text me. თებერვალში როგორც მოგეხსენებათ, უნდა წავსულიყავი დუბაიში ფესტივალზე, მაგრამ ნუ შევეგუე უკვე იმ ფაქტს, რომ ვერ მივდივარ და არ გამოდის ეგამბავი და ნუ ოკეი. ამიტომაც ძალიან აქტიურად მივხედავ ჩემს სწავლას, იმ პროფესიას გულისხმობ, რაც ჯერ თქვენ არიცით და ცოტა ხნის მანძილზე ვერც გაიგებთ, იმიტომ რომ მინდა რომ ძალიან დიდი სიურპრიზი იყოს თქვენთვის ეს. ხო, ამას ვაპირებ, აუცილებლად მივხედავ ამ საქმეს და ასევე მაქვს რაღაცები მოსაგვარებელი რა, აი როგორც გითხარით, რამდენიმე კვირის წინ რაღაცები მაქვს შეტენილი, რაც უნდა მოვაგვარო. პასუხისგებლობები და ვალდებულებები, რომლებიც რეალურად მე არ მეკისრება, მაგრამ სამწუხაროდ ჩემს ახალზეა და ეგენი მაქვს მოსაგვარებელი, იმიტომ რომ ძალიან დიდი სტრესია და ტვინს მიჭამს ყოველ დღე. ხოდა მაგ ამბებს მივხედავ და შემდეგ დავისვენებ. თუ დიდი ხანია თვალს მადევნებ, ძალიან კარგად გეცოდინება ზოგადად ჩემი ხასიათი. ხოდა, არის ხოლმე პერიოდები, როდესაც მაქვს სოციალური ქსელიდან ჩავარდნა, იმიტომ რომ შეიძლება იმ მომენტში უბრალოდ ძალიან ცუდად გრძნობდე თავს და არ მინდოდეს, რომ ეს ჩემი რაღაც ნეგატივი დაძაბულობა თქვენც იგრძნოთ, იმიტომ რომ ძირითადად ვცდილობ, რომ რაღაც პოზიტიურ განწყობაზე როცა ვარ, მაშინ ვიყო ხოლმე თქვენთან, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ როდესაც ცუდად ვარ, ამას არ გიზიარებთ, არა. იცით თქვენც ძალიან კარგად. ხოდა, ი როდესაც რაღაცა უკიდურესი ხდება ხოლმე, მაშინ წყდები აქაურობას, იმიტომ რომ არ მინდა რომ თქვენზე გადმოვიდეს ეს ნეგატივი, იმიტომ რომ ვიცი რამდენად მარტივად იღებთ ჩემგან ენერგიებს. ხოდა. ვეცდები რომ კარგად გავაგრძელო, უბრალოდ რაღაცაებს მოვაგვარებ და შემდეგ უფრო მეტი პოზიტივით დაგიბრუნდებით. მუა. მინდა რომ მქონდეს იდეალური დღე. პირველ რიგში რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, აი იდეალური დღისთვის. ზე უნდა იყოს გარეთ. ეს კიდევ იმას ნიშნავს, რომ ზამთარში ძალიან ცოტა დღე მაქვს იდეალური. უბრალოდ არის ძალიან კარგი მომენტები და ბედნიერი მომენტები. იდეალური დღისთვის აუცილებლად უნდა იყოს მზიანი დღე, იმიტომ რომ მზის გარეშე ფიზიკურად შეუძლებელია ჩემთვის პირადად, რომ დღემ მქონდეს იდეალური, რაც არ უნდა კარგად მიდიოდეს ეს დღე. ხოდა, მეორე ფაქტორი არის, რომ ძალიან დატვირთული უნდა ვიყო, ბევრი საქმე უნდა მქონდეს, უნდა ვმუშაობდე, ძალიან ჩართული უნდა ვიყო რაღაც საქმეში აუცილებლად, იმიტომ რომ ესეთ ყველა თუ ზივარ და არანაირი საქმე არ მაქვს, ეს დღე ჩემთვის ფუჭად დაკარგულია და იდეალური ვერ გამოდის. და ჩემს ირგვლივ ადამიანები უნდა იყვნენ კარგად. That's it. Hey, sorry for that. Your DM probably got lost in a bunch of other DMs. So try messaging me one more time right now as we speak, and then we'll see what we can do.
ამერიკაში ძალიან ბევრ სხვადასხვა შტატში ვცხოვრობდი. ყველაზე დიდხანს ვცხოვრა ნიუ-იორკში და კალიფორნიაში, სან-ფრანცისკოში. თუმცა მიცხოვრია ბოსტონში, მიცხოვრია ვაშინგტონში, მიცხოვრია LA-ში. აუ, რა ვიცი, ძალიან ბევრი გამიცხოვრია. ერთ პერიოდი იყო, რომ კუნძულზე ვცხოვრობდი, რომელსაც ერქვა Martha's Vineyards. ანუ სიგიჟე იყო. ძალიან ბევრ სხვადასხვა ადგილას, მაგრამ მე პირადად გამოვარჩევდი LA-ს. ყველაზე მეტად მიყვარს LA, ჩემთვის არის ბედნიერების ქალაქი, სიმშვიდის ქალაქი, მზის ქალაქი, ბედნიერი სახეების და ხალხის ქალაქი, ძალიან ბევრი შესაძლებლობების ქალაქი და თუ ამერიკაში დაუბრუნდები, აუცილებლად დაუბრუნდები LA-ში. თუმცა ვაშინგტონიც ძალიან მოწესრიგებულია, ვაშინგტონი საერთოდ სხვა პლანეტა არის და ძალიან მიყვარს ვაშინგტონიც. მაგრამ ნიუ-იორკში და სან-ფრანცისკოში never ever. კატას რამდენი სიცოცხლე აქვს? ხო, დაი, მე კატაზე მეტი სიცოცხლე მაქვს. ძალიან ბევრი მქონია ეგეთი მომენტი და ყოველჯერს, აი, თამაში რო არის რა, game over რო ეწერება და მე ახლიდან რომ უნდა დაიწყო ან იგივე წერტილიდან თამაშის გაგრძელება ან restart-ი რო გჭირდება. ძალიან ბევრი მქონია ეგეთი მომენტი, რესტარტი უფრო ნაკლებად, მაგრამ იგივე ადგილიდან რო აგრძელებ. кайფი უნდა დაუჭირო მაგას რა, ანუ მაგის გარეშე სხვანაირად არ გამოდის. ყოველ ჯერზე, როცა კი შენს ცხოვრებას დაეწერება game over, ადექი და ახლიდან ახალი ძალებით, ახალი ენერგიებით, ახალი შემართებით შეუდექი და შეبره ბოლომდე. ბოლომდე, ანუ სანამ არ დასრულდება მთლიანად და სანამ კომპიუტერი არ მოკვდება, იქამდე გააგრძელე თამაში. და ითამაშე რეალურად. ბავშვების საკითხი რომ მოგვარებული ყოფილიყო, მე ახლა აქ არ ვიცხოვრობდი, ვიცხოვრობდი ამერიკაში უკვე. და ალბათ 1-2 წლის წასვლაც ვიქნებოდი. ასე რომ, რა თქმა უნდა, ბავშვებთან ერთად მინდა წასვლა. ეს საკითხი არის ძალიან დიდი ფაქტორი, რატომაც ჯერჯერობით ამ ეტაპზე ვერ ვახერხებ წასვლას, საქმე რო საერთოდ გვერდზე გადავდოთ. ასე რომ, ბავშვების ამბავსაც რომ დავალაგებ, ცოტათი უნდა წამოიზარდონ. ახლა გადასვლა ჩემი აზრით ძალიან არასწორი იქნება მათთვის. ნუ არაც არ უნდა იყოს მაინც პატარა. და შემდეგ საბოლოო ჯამში უკვე რა თქმა უნდა ბავშვებთან ერთად მინდა გადასვლა და შესაძლოა ისე დაალაგდეს, რომ ბავშვების მამაც და მისი მეუღლეც ამერიკაში გადავიდნენ საცხოვრებლად და ბევრად უფრო მარტივი გახდეს ეს ყველაფერი ჩემთვის. ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან კარგად მიცნობ და ძალიან დაკვირვებული ხარ, იმიტომ რომ მართლაც ასე ემოციურად შეცვლილი ვარ. თუმცა არ ვიცი შენ რა იგულისხმე, უარესობისკენ თუ უკეთესობისკენ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბუნებრივია ეს ცვლილება, იმიტომ რომ ბოლო რამდენიმე თვის მანძილზე ჩემს ცხოვრებაში ძალიან ბევრი ესეთი რაღაც მოხდა, რასაც თქვენც ადევნებდით თვალს ნაწილობრივ. თუმცა იყო ესეთი რაღაცებიც, რაც თქვენ არ იცოდით და არც იცით. ხო, და მოკლედ რო შევაფასო, მე ვფიქრობ, რომ ემოციურად დადებითისკენ ვარ შეცვლილი. და ცოტა უფრო მეტად მაქვს თავდაცვის მექანიზმი გამომუშავებული და გაძლიერებული ვარ. ასე რომ, დამიკონკრეტეთ, ვარ შეწუხდები რა იგულისხმე, ძალიან მაინტერესებს. აბა დამიბრუნა, თვითონ კაბა დამიბრუნა, მაგრამ ფეხსაცმლის ფული არ ჩაურიცხავს. ორი თვე გავიდა უკვე, შვიდში გადის ახლა ორი თვე. ძალიან ბევრი რამ ვიფიქრე, ვიფიქრე, რომ პოლიციისთვის მიმემართა, ვიფიქრე, რომ სტორიში გამომედო ეს ადამიანი, რომ გენახათ თქვენც. მოკლედ, ბევრი რამ ვიფიქრე რა, მაგრამ ანუ რეალურად ეს ფული მე არაფერს არ მიცვლის, რა არის 180 ლარია, ხო, ანუ წავამოვა ფული რა, არაფერი არ არის, მაგრამ ანუ ესე ფეხებზე დაკიდება, ესე ტყუილები, ანუ ძალიან ბევრი რაღაც, მოკლედ არ მინდოდა რომ შერჩენოდა. მაგრამ მე სუფთავ იქნები მასთან. თვითონ არ იქნება სუფთა არც ჩემთან და არც საკუთარ თავთან. და მირჩევნია მივუშვა და შევეშვა.
მე იცი რომელი კატეგორია ვიყავი? აი კაცისთვის, რომ თავს დადებდა და ყველაფერს გვერდზე გადადებდა და ფეხებზე რომ დაიკიდებდა საკუთარ თავს და საკუთარ ინტერესებს და მხოლოდ კაცის ინტერესებზე რომ იქნებოდა ორიენტირებული და მხოლოდ მის მოთხოვნებს რომ დაემორჩილებოდა. აი კატეგორია ვიყავი, მაგრამ აღარ ვარ და აღარც ვაპირებ რომ ვიყო. ჩემი თავის შეყვარება დავიწყე, ჩემი თავის მოსმენა დავიწყე და ისეთი რაღაცების კეთება დავიწყე, რაც მე მიყვარს და მე მსიამოვნებს პირველ რიგში. ჩემს გვერდით თუ იქნება ისეთი მამაკაცი, რომელიც ამ ყოველფერს მოერგება, რა თქმა უნდა მეც მოერგები რაღაც კუთხით, მაგრამ არა 100%-ით. უნდა იყოს 50-50-ზე რა, 50-50-ზე არცერთ ურთიერთობაში არ მქონია. ხო და თუ გამოჩნდება ესეთი მამაკაცი ჩემს გვერდით, რატომაც არა, დაეიყოს, თუ არ გამოჩნდება და სულ კარგად ბრძანდებოდნენ.